ლოცავ სრულიად საქართველოს და განსაკუთრებით გორისა და გორის რაიონის მოსახლეობას. დამდეგშობა ახალ წელს, ქრისტეშობის დღესასწაულს და ახალ წელს. ვისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს, ჯანმრთელობას, ბედნიერებას. იმედია, მომავალი წელი იქნება ჩვენი ოცნებების ასრულების, საერთო ოცნებების ასრულების წელიწადი, წინსვლის წარმატების წელიწადი ყველასთვის და იმედი მაქვს ყველა გორის თითოეული მოქალაქე შეიგრძნობს სიკეთეს, რომელსაც მოიტანს მომავალი წელი. Thank you.